Koalicja Kartuli Ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ კამპანია „ჩემი უფლება ვიცოდე“ დაიწყო ახალგაზრდებმა სპორტის სასახლისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიებზე ფლაიერები დაარიგეს და მოსახლეობას 21 ივნის მედიის მხარდამჭერ სიგნალების აქციაზე მისვლისკენ მოუწოდეს. ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ობიექტური ინფორმაციის მიღების უფლება. Gegmaut Signalების აქციას მთელი თბილისის მასშტაბით მედიის სოლიდარობის ნიშნად მოგახსენება დღეს მედია და ზოგად სიტყვის თავისუფლება საკმაოდ დიდ ზეწოლას განიცდის და 21 საუკუნეში ჩვენ არ უნდა გჭირდებოდეს შეხსენება ხელისუფლებისთვის, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი. ჩემი უფლება ავიცოდე გამოხატავს მედიის მხარდამჭერ კამპანიას, რომლის ფარგლებშიც მოვითხოვთ რადიოსიხშირეების აღდგენას საზოგადოებრივ ტრანსპორტში და მეორეს მხრივ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეწყვიტოს ძალადობა ეს უსამართლო ზეწოლები თავისუფალ მედიაზე, რომელიც დღეს ხდება. ჩვენ ეხმარებით მძღოლებს და ანუ გვერდში უდგავართ რაც შეგვიძლია, ანუ ბარგებს ფლაიერებს, ეს იმისია სოლიდარობის ნიშნად.